გამარჯობა მეგობრებო, თქვენ რა თქმა უნდა უკვე იცით რომ ჩვენს აკადემიაში ტაროლოგიის შესწავლათ შეგიძლიათ, მეც შევისწავლე რა თქმა უნდა და ვცდილობ ხოლმე რაღაც საკითხებში პასუხები ტაროს ბარათების მეშვეობით მივიღო. დღეს კონკრეტულად გავაკეთებთ გაშლას არჩევანზე. თუ კი თქვენ საქმიანობაში, კარიერაში, ბიზნესში რაღაც არჩევანის წინაშე დგახართ, დღევანდელი გაშლა მოგცემთ პასუხს. ესე იგი, ორი ძირითადი რის შორისაც გაქვთ არჩევანი ის დაასახელეთ. პირველი ბარათი იქნება აი ეს, მეორე ბარათი ეს და მესამესაც ამოვიღებ, რომელიც რაღაც ისეთია, ისეთი გამოსავალი, ისეთი არჩევანი, რომელიც ჯერ არ გაქვთ გააზრებული, ხო? მზად ხართ? ვიღებ. შეგიძლიათ დაასტოპოთ ვიდეო, ჩაიფიქროთ და მერე განვაგრძელოთ. აშ ასე პირველი ბარათის პასუხი იყო აი ეს, მერვე არკანი, მეორე არჩევანის პასუხი არის მე-15 არკანი, სიკვდილი, მესამე ეს არის 0, ანუ მასხარა და დაელოდეთ გაშიფრას მომდევნო ვიდეოში.